თქვენთვის რა უკეთესია, ტყეში შეხვიდეთ და შეშა თავად დაამზადოთ, თუ დამზადებული 80 ლარად იყიდოთ? მე პირადად მაგალითად არ შევსურათ ცხოვრებაში ტყეში და სულყიდულობ შეშას, მაგრამ 60 და 50 ლარის ფარგლებში. ასე რომ 80 ლარი არის ძალიან ძვირი და თუ საშუალება არ იქნება და ვერ შევალ და ვერ შევაფერი, იძულებული ვარო ვიყიდო 80 ლარად. პირადად ჩემთვის ტექნიკა არ ამყარებს, ჯობია დაამზადონ და მოვიტანო. 80 ლარი ძალიან ძვირია, 60 ლარის ფარგლებში რომ იყოს უკეთესი იქნება. შეშას მე მოვიტან. თუ მაგენს დამზადება შეუძლიათ, დაუმზადონ საბავშვო ბაღებს, დაუმზადონ სკოლებს, 80 ლარად მე მასალა შემიძლია ვიყიდო ვიღაცასგან. და შეშაში როგორ მივსე? 80 კუბომეტრი. ეს არის კატასტროფა. საგლეხო კატასტროფა. პირდაპირ მოგიჭიროს ადამიანმა და მოგახსოვს ეგ არის 80 ლარი. 80 ლარი არავინ არ გადაიხდის. მე იехала ვარ 58 წლისა. ხელფასი მე არა მაქვს, პენსია მე არა მაქვს. გასაყიდი მე არა მაქვს არაფერი. იმხელა მომყავს, მე ვშჭამდა. საიდან უნდა გადავიხადო მე 80 ლარი? ერთ რეიში ვერ გადავიხდი 80 ლარი, კუბომეტრში კი არა, ერთ მანქანაში. ძვირია 80 ლარი, ძვირია რა თქმა უნდა. ძვირია რა თქმა უნდა, ძვირია. მე პირადად ვერა დასვისი, არ ვიცი. პენსიონერები ვარ, თქვა, არ შეგვიძლია ჩვენ რომ წავიდეთ ტყეში მოვიტანოთ, ხო, 10 მაგი გვიჯდება. ახლა იმათ როგორცა წყობს, მე მაგალითად მაწყობს რომ ადგილზე მოვიდეს, მომიზომოს, ავიღო. ახლა მე 80 ძალიან ძვირია, აქამდე 60 იყო, 80 საიდან ავიდა? 50 ლარში მოგვეცით და ასე ტაშსაც დავკრავთ. 80 ლარი რა ამავეა, ეს რო ვუაქ შეშას გვაძლევენ 80-ს და 60-ს გვაძლევენ და 10 ლარი თავრომა გაგვიწიეთ აგარში.